სხვათაშორის ძალიან აქებენ ამ ავტომობილის აუდიო სისტემას. არ ამგონი ახლა შეედაროს თქვა ისევ და ისევ Mercedes და BMW-ს, მაგრამ რადიოს დონეზე კარგია ახლა. მე არ ვიცი როგორი იქნება უკვე თქვა დისკი. Ну დისკი დარწმუნებული ვარ, ბევრად უკეთესი იქნება. ხმას გულისხმობ და ახლა გეტყვით კოლოფზე. Ну კოლოფი არის 5-ჩქარიანი. 5-ჩქარიანი ავტომატი. Да, ну ტაჭაზე განთავსებული ბერკეტი შეგვიძლია ვამუშაოთ მექანიკურ რეჟიმში. ამინდი ვერ გვაქვს კარგი, ცოტა სველი ამინდია. მაგრამ აქვე მე ხაზი მინდა გაუსვა ამ ავტომობილის სიჩუმეს. ახლა არ არის ეს მთლად ახალი ავტომობილი. ფასსაც გეტყვით, რომ დაახლოებით $12,000-13,000 ფარგლებში შეგიძლიათ ეს ავტომობილი შეიძინოთ Global Motors-ში და საკმაოდ ჩუმია ეს ავტომობილი. აი ეს მომწონს. აი ეს კარგი აქვს ნამდვილად. და საჭია, ის საჭია როგორი რბილი. ესე იგი, ვისაც ყავთ ნატარები Toyota Camry, ძალიან ახლოსაა სხვათაშორის. Ну, მე მინახავს ტესტები, რომელშიც ადარებენ. გეტყვით, რომ მისი პირდაპირი კონკურენტი, რა თქმა უნდა, არის Hyundai, Hyundai Sonata. ეს ორი კორეული ავტომობილი, რა თქმა უნდა, ერთმანეთს ყოველთვის ეჯიბრება. რა ვიცი ახლა, რომელ მაჯობა, ეს უკვე, რა ვიცი, გემოვნების ამბავია. მე აქ არ დავიწყებ, რომ ვთქვათ, 6 თვით ადრე შეიძლება ერთი გაფუჭდეს, 6 თვით გვიან უფრო მეტი გაძლოს, ვთქვათ, Kia-ს ან Hyundai-ს სავალმა ნაწილმა. აქ არის ყველაფერი უკვე კომფორტზე, ძრავებზე. მე რაც ამოვიკითხე, მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ტესტებს უძლებს ერთნაირად. კარგად რომ გავდესტო ჩვენი ავტომობილი, მე ისევ ჩავასხავ ფრეგოს საწვავს და უკვე შემდეგ ვიქნები ვიდათ. ახლა გვითავდება და მართლა მაინტერესებს თუ რამდენ კილომეტრს გავატარებს. პირველ რიგში გეტყვით გასაღებზე. რომელიც ესეთი საკმაოდ ორიგინალურია, ნუ თანამედროვეობას არ ჩამორჩებიან. მაგრამ არ გჭირდება, შეგვიძლია გადავდოთ ესეც გვერდით და იქ ოქება ავტომობილი ღილაკით. ესე იგი, პირველი ეტაპი გვაქვს, სავარძელი უბრუნდება თქვენს მიერ წინასწარ დაყენებულ პოზიციას. საჭი არა, საჭი არის ამ შემთხვევაში. ანუ ხელით შეგვიძლია ვარეგულიროთ და ისე მოვიდგოთ საკუთარ თავზე. მეორე დაჭერით უკვე იხსნება მაჩვენებელთა დაფა, რომელიც ძალიან ლამაზია. თვითონ ეს განათება. Ну, მონიტორი საკმაოდ კარგი ზომის არის და მასთან დაკავშირებულია უკანა ხედვის კამერა. როდესაც ჩვენ გადავრთავთ უკანა სვლაში და აქვე გეტყვით სიჩქარის ბერკეტზე. რა ვიცი, რაღაც საკმაოდ ორიგინალურია, ლამაზია. მე მომწონს. სათავსოებზეც გეტყვით, ნუ ორი ჭიქის ჩასაწყობი. აი ესეთი ხელის დასადები, ნუ ესეც ტყავის არის. საკმაოდ ხრმა არის, მინდა გითხრათ და ეს ორად არის გაყოფილი. გვაქვს აგრეთვე ხელთათმანების 5. ასე საკმაოდ დიდია და აი აქ პატარა რაღაცა თარო თუნდაც მობილურის დასადებად. საჭე საკმაოდ კარგია, მე აგრეთვე წეღან კოლოფი ვახსენე და ძალიან მომეწონა, რომ ეს გადამთველი გვაქვს საჭეზე, პლუს მინუსი და ძალიან მომწონს თვითონ ეს გაფორმებული, რომელიც არის ხით. Ну, საკმაოდ ესეც ლამაზია. ღია ფერის ხე მე არ მომწონს. იგივე ფერის ხე ხდება აი აქ კოლოსი. აჭეს მინდა რაღაც შევეგუა. ძალიან კარგია. არ ვიცი ახლა ხედავთ თუ არა, ეს ფრთები ძალიან ახლოს არის მაჩვენებელთა დაფასთან. თუ თქვენ ფრთების გადართვა მოინდომებთ, რაღაც შეიძლება ხელი მოგიხვდეს. ცოტა ეს ცალკე უნდა იყოს, მაგრამ ოდესაც ჩვენ საჭეს ამოძრავებთ, ისინიც დაყვება. ასე რომ შეჩვევა უნდა ყველაფერს. ძალიან ბევრი ღილაკი გვაქვს გამოტანილი საჭეზე და აქვე მინდა ხაზი გავუსვა, რომ აი ეს მონიტორი, ნუ რომელიც ძალიან დიდი არ არის და არის ტაჩ სკრინი, ანუ შეხებაზე რეაგირებს.
უამრავი ღილაკი გვაქვს მაინც საჭეზე. Ну, ხმის აწევა, ჩაწევა, რა თქმა უნდა, აქედან მენიუში შესვლა და კიდე არ ვიცი ხედავს თუ არა ჩვენი მაყურებელი, ეს დამატებული დიზაინერულად ძალიან მაგარია. Გვაქვს ღილაკი ECO. Ну, ეს უკვე თანამედროვე მანქანებში ძალიან ხშირად გვხვდება. Ეს არის ეკოლოგია, ეს არის საწვავის ეკონომია და თქვენ უკვე შეგიძლიათ იყოთ 7-ად. ფანატურად ვარ შეყვარებული, როდესაც აი ავტომობილის ტორპედო არის ტყავი შეკერილი. აქ რაღაც ნაწილი შეკერეს, აი მე მგონი ხედავთ, ეს არის ტყავის ჩანართი. ეს ისევ ძველი პლასტიკატი, არ ვიცი რამდენ ხანში ახმაურდება. აი მარცხენა მხარესაც ისევ ტყავი. გვერდითან საბჯენები. ცოტა გაუმჯობესებული ხარისხია, მინდა გითხრათ. ხარისხი გაუმჯობესებულია, მაგრამ მაინც პლასტიკატია. აი ეს ტყავის ჩანართი მე მომწონს, იგივე აი სიჩქარის კოლოფსე. აქ ხე არ არის გამოყენებული, ხე არის მხოლოდ და მხოლოდ აი ეს ნაწილი საჭეზე და აი ესეთი პატარა ხე უკვე გამოყენებულია სიჩქარის ბერკეტზეც. ახლა ნახოთ კია ოპტიმას საბარგული. Ну, ესეც იღება, რა თქმა უნდა, ღილაკით, ოღონდ არ იღება მთლიანად. აქვე მინდა გითხრათ, წეგან ვახსენე მე უკანა ხედვის კამერა, რომელიც საკმაოდ პრაქტიკულია. ხოლო საბარგულზე გიგეთქვით, რომ მისი მოცულობა საკმაოდ დიდია. Ну, დაახლოებით რო შევადაროთ, E-კლასის საბარგულსაც კი არ დაუდებს ტოლს, ასე ვთქვათ. საკმაოდ კარგია, მომწონს, თუ თქვენ ოჯახი გყავთ, ეს მანქანა თქვენთვის ნამდვილად მისრება. Ну, უკანა საბარგულს რაც შეეხება, გეტყვით, რომ პირველ რიგში არის საკმაოდ დიდი ადგილი. გვაქვს აგრეთვე უკანა საბარგულის გათბობაც, ну, რაც სამთარში ალბათ ძალიან კარგი იქნება. აი ესეთ ხელის დასადები ორი ჭიქის ჩასადებით. და ლუქი, რომელსაც პანორამულ ხედვას ეძახიან, უკანა მგზავრისთვისაც იზრუნეს. ახლა ხვდები თუ რატო ყიდულობენ ამანქანას, ну, თუნდაც ბიზნესმენები ან თავრობის წევრები. Ალბათ იმდენად კომფორტის გამო, ალბათ არა, ალბათ მისაღები ფასის გამო. Ну, რამდენად გამძლე იქნება ეს მანქანა უკვე პრაქტიკაში გამოშვით. Ვინც გლობალ მოტორში შეიძენს ამ ავტომობილს, ну, მას რა თქმა უნდა აქვს გარანტია, იგივე ძრავზე, იგივე სავალნაწილზე. საკმაოდ კარგია. ერთადერთი რაც დღეს არ მომწონს, არის ამინდი. ამინდი არ მომწონს დანარჩენი. ან ჩემი ყველაფერი კარგია. აი მოსახვევში შესვლაც კარგია. დგომით დგას. ავტომობილი წინა წამყვანი. ცოტა სალონზე რო მეტი ეზრუნათ, ნუ ამბობ და რა თქმა უნდა ეს ფას გაზრდიდა და ამიტომაც კიაში გადაწყვიტეს რომ ეს ყველაფერი არ გააკეთებინათ, ამაზე ეკონომია გააკეთეს. მე სამაგიეროდ ძალიან მომწონს სავარძლები. ცოტა კი ზურგის რეალებს, მაგრამ მაინც კარგია. და აქვე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს როგორც სავარძლების გაგრილება, ასევე სავარძლების გაკათობა. ორ ლიტრიანი ძრავი, მინდა გითხრათ, ტურბირებული. ნახოთ აბა ადგილიდან. ანჩქარებაც მაინც იყოს ტიპტრონიკი. ტიპტრონიკით უფრო კარგად ავგრიფებთ. ნახოთ. მეორე მოცურებას გვაჩვენებს, მესამე, მეოთხე. Ну, კოლოფი კარგად რეაგირებს, მინდა გითხრათ. და სხვათაშორის დაახლოებით 6-7 წამში 100 კილომეტრამდე თავისუფლად წევს ეს ავტომობილი. Ну, ეს არ არის რეაქტიული, ეს არ არის სპორტული ავტომობილი. ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს კლასის ავტომობილი. Ну, ამითი იცით, რომ დაინტერესებულები არიან, რა თქმა უნდა. Ну, ძალიან ბევრი ამას ბიზნესმენებიც ყიდულობენ, თავრობის ხალხიც ყიდულობს ამ ავტომობილს.
ძრავი გითხარით, ნუ 2 ლიტრიანი ტურბირებული ძრავი, ვისაც გაინტერესებს ცხენის ძალებიც მინდა გითხრათ, რომ ეს დაახლოებით 280 ცხენის ძალამდე აქვს ამ ავტომობილს. ახლა ქვაფენილზე გადმოვედი და გესმით ოდნავ როგორ შემოდის ხმა. უბეებში სიარული, ნუ რა თქმა უნდა. არ არის ხმაურიანი მანქანა არ არის. აი ფანჯრების ჩაწევის დროსაც აეროდინამიკა მინდა გითხრათ, რომ კარგად მუშაობს. საერთოდ ყველა ამ ავტომობილებს ეს კია იქნება თუ Hyundai, ან თუნდაც Toyota, ეს ერთი სტილის ავტომობილები. უფრო არის რაღაცა წვეტიანი ფორმის და კარგად არის, კარგად იზრუნეს მის აეროდინამიკაზე. დღეს მე გვაყოფილი ვარ, თქვენ შეგიძლიათ ისევ და ისევ მოგწეროთ და გითხრათ, თუ რომელი ავტომობილის ნახვას ისურვებდით ჩვენს მომდევნო გადაცემაში. თქვენს თხოვნებს ჩვენ ნამდვილად და აუცილებლად გავითვალისწინებთ. მე კი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. კარგად.